მოგესალმებით ეთერში ამთავარი სამზე მე ქეთი კვაჭანტირაძევა. Შოუში სტიქი შედეგად დაღუპულთა რიცხვი 21-მდე გაიზარდა. მაშველებმა დღეს სტიქი ზონაში ორი ცხედარი იპოვეს. არასრულწლოვანის და ქალის ცხედრები პროზექტურაშია გადასვენებული. მაშველები მძიმე ტექნიკა ჯარისკაცები ახლა მიწის ქვეშ მოყოლილ 12 ადამიანს ეძებენ. სტიქი ზონაში მუშაობს სასაზღვრო ვერტფრენიც. სამძებრო სამაშველო სამუშაოების არეალი კიდევ უფრო გაიზარდა. რა ვითარებაა შოუში? ტრაგედიის ადგილიდან ნინო გაზდელიანი ჩაგვერთვება და სწორედ ის მოგვაწვის ბოლო ინფორმაციას გისმენთ. Ქეთი სამწუხაროდ, შოვის ტრაგედიას უკვე ყავს 21 დაღუპული და ეს არის დადასტურებული ინფორმაცია. თუ დღეს დილით იპოვეს არასრულწლოვნის ცხედარი ეპიცენტრში, კოტეჯებთან ახლოს და დაახლოებით ამ ეპიცენტრიდან 2 კილომეტრის მოშორებით იპოვეს სავარაუდოდ ქალის ცხედარი. მათ იდენტიფიცირება ჯერჯერობით არ მოუტენიათ. ექსპერტიზაზე ამ ორი გარდაცვლილის გარდა კიდევ 4 ადამიანის იდენტიფიცირების პროცესი მიმდინარეობს. სამწუხაროდ 12 დაკარგულს ისევ ეძებენ და მიმდინარეობს სამძებრო სამუშაოები. სამძებრო სამაშველო სამუშაოების არეალი დაახლოებით 25 კილომეტრზე არის, ვიდრე ჩვენ მოვიდოდით აი იმ პუნქტამდე, სადაც არის ბოლო ადგილი, რომლის იქითაც ჟურნალისტებს თავისუფლად გადაადგილების შესაძლებლობას არ გვაძლევენ. ამ ადგილიდან ონის მიმართულებით რამდენიმე კილომეტრის მოშორებით ჩვენ ნახეთ მაშველები, რომლებიც ამ პერიმეტს ათვალიერებენ და ამ დინარის გასწრივ ასევე მიმდინარეობს სამძებრო სამუშაოები. დაახლოებით 9 ლოკაციაზე მიმდინარეობს ასევე ინტენსიური სამუშაოები. მე ხლავ თხოვ ჩვენს ოპერატორს გიორგი ჩანტლაძეს გაჩვენოთ ხიდი, რომელიც სულ რამდენიმე წუთის წინ უკვე მდინარეზე გადის. ეს არის დროებითი კონსტრუქცია, სწორედ აქ იყო ერთ-ერთი ხიდი, რომელიც სტიქიამ მოგლიჯა და ამის ნაცვლად დროებითი ხიდი, რკინის კონსტრუქცია ახლა უკვე არის დამონტაჟებული ამ პერიმეტრზე. როგორც დღეს განაცხადეს ოფიციალური სტრუქტურების წარმომადგენლებმა, მათ შეძლეს და უკვე ეგრეთ წოდებულ მჟავე წყლებთან შეძლეს მიახლოება. სამუშაოები იქაც უკვე ინტენსიურად მიმდინარეობს და როგორც თქვეს, იქ მისვლის შემდეგ მათ ასევე მოახერხეს, რომ მდინარე თავის კალაპოტს დაუბრუნეს. ბოლო ინფორმაცია არის ასეთი: 21 ადამიანი არის ამ დროისათვის უკვე ოფიციალურად დადასტურებული, რომლებიც შეეწირენ ამ შოვის ტრაგედიას. 12 ადამიანს სამწუხაროდ ჯერ ისევ ეძებენ. შეიცვალა სტატისტიკა, დღეს ორი ცხედრის პოვნა მოხერხდა. ერთი ცხედარი ნანახია უშუალოდ სტიქიის ეპიცენტრში, ეგრეთ წოდებული კოტეჯების მიმდებარე ტერიტორიაზე. მოზარდის ცხედარია და მეორე ცხედარი ნანახია მდინარის კალაპოტში, სტიქიის ეპიცენტრიდან დაახლოებით 2 კილომეტრში. ამ დროისთვის არის 21 ცხედარი ნანახი და დარჩენილია 12 ცხედარი, რომლის ძებნაც ამ წუთებშიც ინტენსიურად მიმდინარეობს. 9 ლოკაციაზე გვაქვს ამჟამად აქტიური საძიებო სამუშაოები და რაც შეეხება უფრო მეტ ინფორმაციას ცხედრების შესახებ, სამწუხაროდ არ მედარ რაღაცა ისეთი ინფორმაციის გაჟღერება მომიწოს, რაც შეიძლება მე არ დადასტურდეს. ეს არის ერთი მოზარდი და ერთი მდედრობითი სქესის მაღალი ტემპერატურა და შესაბამისად არსებობს საფრთხე გარკვეული სახის დაავადებების. აქედან გამომდინარე მაქსიმალური უსაფრთხოების ზომები გვაქვს მიღებული პირბადეების საშუალებით და ასე შემდეგ. ასე ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად იყოს ყველაფერი იმ პროტოკოლის ფარგლებში, რაც აუცილებელია მსგავს სიტუაციებში. ჩვენ ახლა ვდგევართ იმ ადგილას, სადაც სწორედ მეორე დროებითი ხიდი, რომელიც დამონტაჟებული იყო, მდინარემ წაიღო და შესაბამისად ახლა ვამონტაჟებთ ახალ ხიდს. მანამდე ჰქონდა მცდელობა ამოვიღეთ ის საღებული ხიდი, შევამოწმეთ, მაგრამ არ ექვემდებარება გამეორებით გამოყენება. შესაბამისად ახალი ხიდი იქნა გადმოტანილი. ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იყო სტრატეგიულად ვიტყვი და შემდგომში უკვე ამის ასევე ძალიან ჩქარი ასეთ სწრაფ ტემპში შესრულება, რაც უკავშირდება ალტერნატიულ გზას, რომელმაც საშუალება მოგცა კიდევ ერთ ძალიან მნიშვნელოვან არეალთან, კერძო ჯავეწყლებთან მიახლოებით და უკვე ჯავეწყლებიდან დინარის ფონით რეალურად გადავედით ჩვენ საპირისპირო
მხარეს, სადაც სწორედ ამან მოქცა იმის შესაძლებლობა, რომ მდინარე, რომელიც სწორედ ჟავეწყლების ტერიტორიაზე მიედინებოდა, იქნა გადასროლილი უკვე თავის, ასე ვთქვათ, ნამდვილ კალაპოტში და აქედან გამომდინარე უკვე ჟავეწყლების არეალის დამუშავება გახდა შესაძლებელი. Რამ გამოიწვია ეს მასშტაბური სტიქია, შეიძლება თუ არა ტრაგედიის თავიდან აცილება ან მსხვერპთა რაოდენობის შემცირება? ბუნებრივი არის ეს არის ის ძირითადი კითხვაზე, რომელზე პასუხიც აინტერესებს მთელ საზოგადოებას და იმედია უახლოეს პერიოდში მაინც გავიგებთ რა გახდა ამ ყველაფრის მიზეზი და მართლაც შეიძლება თუ არა უფრო ეფექტურად მოქმედება იმისათვის, რომ ასეთი ტრაგედია და ამდენი მსხვერპლი აგვეცილებინა თავიდან. Ალბანი ნინო გაზდელიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში შოვიდან. იყო თუ არა შესაძლებელი შოვის ტრაგედიის პრევენცია და რისკების წინასწარ გათვლა? რატომ არ არსებობდა ხეობაში წინასწარი გაფრთხილების სისტემა? რატომ არ ყავს ქვეყანას ამ დრომდე სამაშველო ვერტფრენები და ვინ არის პასუხისმგებელი რაჭაში დატრიალებულ ტრაგედიაზე? ოპოზიცია საგამოძიებო კომისიის შექმნას ითხოვს. ოპოზიციას ხელისუფლების გამოძიების იმედი არ აქვს, ამიტომ ფიქრობენ, რომ აუცილებელია შეიქმნას მექანიზმი, რომელიც გამოავლენს იმ უწყების ბრალეულობას, რომლის პირდაპირ პირი მოვალეობაცაა კრიზისული ვითარების და სტიქიური საფრთხის მართვა. ქართული ოცნება კი პოლიტიკოსებს, არასამთავრობოებს და კრიტიკულ მედიას დეზინფორმაციის გავრცელებაში ზდებს ბრალს და რეგულაციების დაწესებას აანონსებს. დია მამისეიშვილი ჩაგორთვება ამ თემით პირდაპირ ეთერში, გისმენდია. სამწუხაროდ, ქეთი, დღეს ჩვენ გვიწევს საუბარი ახალ ინიციატივაზე, რომელიც ისევ და ისევ ქართულ ოცნებას ეკუთვნის და რომელიც არის საფრთხე არა მხოლოდ მედიისთვის ან მესამე სექტორისთვის ან ოპოზიციისთვის, მთელი საზოგადოებისთვის, ვინაიდან ქართული ოცნება ცდილობს კანონმდებლობით დაარეგულიროს აზრის გამოხატვა, ინფორმაციის გავრცელება და სხვადასხვა სახის ინიციატივებს ძალიან აქტიურად აჟღერებს. დღეს სავარაუდოდ უკვე ოფიციალურ ხასიათსაც მიიღებს ეს ყველაფერი და ვიხილავთ კანონპროექტს პარლამენტში, ვინაიდან მართველი გუნდის დეპუტაცია ძალიან აქტიურად საუბრობს ამის შესახებ, რომ ინფორმაციის გაფილტრა უნდა მოხდეს. ყველაფერი კი დღეს დილით დაიწყო შალვა პაპუაშვილის პარლამენტის თავმჯდომარის საგანგებო ბრიფინგით, რომელიც მან გამართა ქართული ოცნების პარტიულ ოფისში, სადაც მან გამოავლინა თითქოს 9 ტყუილი, რომელიც გავრცელდა მედიისგან და სხვადასხვა სუბიექტებისგან. ამის საპასუხოდ კი ქართული ოცნების დეპუტაცია ხედავს საჭიროებას, რომ მოხდეს რეგულაცია და რეგულირება, უფრო სწორად, ინფორმაციის, რომელიც ვრცელდება და შესაბამისად სხვადასხვა სახის სანქციები იქნება გათვალისწინებული. ამას მართველი გუნდი ხსნის იმით, რომ არსებობს საერთაშორისო პრაქტიკა, ევროპული დამკვიდრებული, რომლის გადმოტანაც სურთ საქართველოში, მაგრამ ალბათ მაყურებელს ახსოვს, რომ ეს ინიციატივა ადრეც იყო ქართული ოცნებისგან გაჟღერებული და ეს ცენზურის მცდელობა იყო ხელისუფლების მხრიდან, თუმცა მოგვიანებით ეს განზრახვა მათ არ მოიყვანეს სისრულეში, როგორც ჩანს ამ ტრაგედიის ფონზე. ოლიგარქის გუნდმა დაიწყო მოქმედება, ასე მათ სურთ შეაჩერონ ნაკადი, რომელიც მათ შორის საინფორმაციო ველში გადაიცემა და ასე მათ სურთ გააქრონ ის კითხვები, რომელიც არის ძალიან აქტუალური, ხო, შოვის ტრაგედიის კვალდაკვალ, ვინაიდან ჩვენ ჟურნალისტები ყოველდღიურად ვინტერესდებით იმით, იყო თუ არა შესაძლებელი ამ შედეგების თავიდან აცილება. არავინ საუბრობს იმაზე, რომ სტიქიის შეკავება ვინმე შეეძლო, თუმცა მსხვერპლის შემცირება და უფრო ნაკლებ სავალალო შედეგების დადგომა იყო თუ არა შესაძლებელი, თუ უფრო ეფექტური პრევენციული ღონისძიებები იქნებოდა. ეს კითხვები, რომ აღიზიანებდა ქართულ ოცნებას მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, იყო ძალიან კარგად გასაგები, თუმცა როგორც ჩანს, ხელისუფლება იმდენად გაბრაზებულია, რომ ახლა საერთოდ მათი სურვილია, რომ ამ კითხვების დასმა უბრალოდ აუკრძალონ სხვადასხვა ჯგუფებს და რასაკვირველია მათ რიცხვში მედიას. მოდით მოვისმინოთ, რას ამბობენ ქართულ ოცნებაში. თუ ამ განვითარებაში ჩვენ საუკეთესო ევროპული გამოცდილება დაგვეხმარება, მაჭორის, და ამ საუკეთესო ევროპულ გამოცდილებას, რუსულ გამოცდილებას არ შევაფასებთ და პასუხისგებლობით მიუდგებით და მივიღებთ იმ სტანდარტებს, რა სტანდარტებითაც ევროკავშირი ცხოვრობს, მათ შორის მედია, პოლიტიკოსები, საზოგადოებრივი აქტორები, ვინც საზოგადოებრივი აზრის ჩამოყალიბებაზე, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციები არიან, მაშინ ალბათ ჩვენ უფრო დალაგებულ და უფრო პროგრესულ საზოგადოებას მივიღებთ. სადმე თუ ამ განვითარების გზაზე კანონი იქნება საჭირო, ეს კანონიც უნდა მივიღოთ. ხელისუფლება ფიქრობს ამ მიმართულებით გარკვეული საკანონმდებლო რეგულაციებზე, როგორ ჩანს, მათ არ მოწონს თავისუფალი აზრი, მათ არ მოწონს თავისუფალი კითხვები, არ მოწონს თავისუფალი მედია, არ მოწონს თავისუფალი ადამიანები. მათ ჭირდებათ ესე 1000 ლარიანი ვითომ ექსპერტების ქვეყნა.
ქვეყანა, რომლებიც ყველა დასკვნაზე და ყველა შეფასებაზე მოაწერენ ხელს მაჯორის, რომელიც ნახეთ ტრაგედიასთან დაკავშირებით, თურმე 8 წუთში შეიქმნა ასეთი სტიქია და ამის წინასწარი ნიშნები არ არსებობდა. ამის დაჯერება ის უნდა დააჯერონ საზოგადოებას. აქ პოლიტიკური პარტიების როლი იყო მინიმალური, საზოგადოებამ თავად გააკეთა დასკვნები. Da, cartul ოცნება ალბათ სწორედ იმან გააბრაზა, რომ საზოგადოებამ გააკეთა დასკვნები, რომ ხალხი აღშფოთდა იმით, რაც მოხდა და ყველაზე დიდი წყრომა საქართველოს მოქალაქეების მხრიდან იყო იმ ფაქტორზე, რომ პირველ გადამწყვეტ ღამეს სამაშველო ოპერაცია შეჩერდა, როდესაც არსებობდა შანსი გადარჩენილი ადამიანების პოვნის. არ ვიცით ქართული ოცნება, რომელი ევროპული ქვეყნის საუკეთესო მაგალითს გულისხმობს, თუ ასეთი არსებობს, ალბათ ამ ინფორმაციას სახელმწიფო გუნდი მოგვაწვდის, თუმცა ეს დაცენზურების პრაქტიკა, რომ ძალიან წარმატებით მუშაობს რუსეთში, ეს არის ძალიან კარგად ცნობილი და არაერთი მასალა გვინახავს ყველას ერთად, თუ როგორ აჩუმებენ ადამიანებს და როგორ არის აკრძალული კითხვების დასმა. როგორც ჩანს, ისევ ამ ძალიან ნაცნობ გზას დაადგა ოლიგარქის გუნდი, თუმცა პარალელურად ქართული ოცნების ამ დაცენზურების მცდელობის კვალდაკვალ, რომლის ავტორიც არის ისევ და ისევ ხელისუფლება, ოპოზიციასაც აქვს საკუთარი გეგმა. ყოველ შემთხვევაში პოლიტიკური პარტიების ნაწილს. მაგალითად, ლელო და ნაციონალური მოძრაობა გამოდიან ინიციატივით, რომ საკანონმდებლო ორგანოში შეიქმნას საგამოძიებო კომისია, სადაც ყველა კითხვა იქნება დასმული და ყველა დეტალი იქნება განხილული, თუ როგორ და ვისი უპასუხისმგებლობით განვითარდა პროცესები შოვში, ისე როგორც სამწუხაროდ ყველამ ვიხილეთ. ისინი ფიქრობენ, რომ ამ ფორმატში შესაძლებელი იქნება პასუხების მიღება, თუმცა რა პერსპექტივა შეიძლება ჰქონდეს საპარლამენტო საგამოძიებო კომისიას, როდესაც მას სჭირდება როგორც მინიმუმ ქართული ოცნების ნებართვა და ძალიან კარგად ვიცით, რომ სწორი გამოძიების წარმართვასაც სჭირდება პოლიტიკური ნება და ამ ქვეყნის ხელისუფალი არის ქართული ოცნება. ეს კითხვები არის რელევანტური და მათ შორის ოპოზიციაში, ვინაიდან ოპოზიციური პარტიების ლიდერების ნაწილი პირდაპირ ამბობს, რომ არის შეუძლებელი და არ იქნება შედეგობრივად მნიშვნელოვანი საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის შექმნა, თუ ამას დათანხმდა ქართული ოცნება. მოკლედ ამ მიმართულებით აზრი ორად იყოფა. ნამდვილად ნაწილი ხედავს საჭიროებას, ნაწილი ამბობს, რომ ეს არის ფუჭი მცდელობა მათი კოლეგების მხრიდან დააყენონ დღის წესრიგში ამ ფორმატში მსჯელობის საკითხი, მაგრამ ქართულ ოცნებას უკვე აქვს პასუხი. ხელისუფლება არაპირებს საგამოძიებო კომისიის შექმნას და ისინი ოპონენტებს ეუბნებიან, რომ თუ რაიმე ინფორმაცია სჭირდებათ მათ, მიმართონ და ისე მიაწვდიან ყოველგვარი კომისიების შექმნის გარეშე. Ორი მთავარი საკითხი, რომელიც დღეს დგას დღის წესრიგში, როდესაც მსხვერპლი დღითი დღე სამწუხაროდ იზრდება. Ერთი, იყო თუ არა შესაძლებელი რაჭის ტრაგედიის თავიდან აცილება ადრეული შეტყობინების სისტემის არსებობის შემთხვევაში და მეორე, იყო თუ არა დროული და ეფექტიანი რეაგირება სახელმწიფოს სტრუქტურების მხრიდან. ოცნების ხელისუფლება, მათ შორის ირაკლი ღარიბაშვილი, პირადად მრავალი წელი საზოგადოებას პირდებოდა მონიტორინგის სისტემის დანერგვას. ბიუჯეტის ხარჯების შესაძლო გაფლანგვა, შესაბამისი თანამდებობის პირების კანონსაწინააღმდეგო ქმედება და მონიტორინგის სისტემის დანერგვის ჩავარდნა პირდაპირი საფუძველია საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის შექმნისთვის. ლელომ, უკვე რამოდენიმე დღეა მოითხოვა გამოძიების დაწყება და გამოძიების დაწყება რეალური მიმართულებით და რა რეალური მიმართულება, ეს მიმართულება არის, რომ გამოიკვეთოს იყო თუ არა ვინმეს ბრალეულობა, ადამიანთა გადარჩენა შესაძლებელი იყო თუ არა. გესმის საოცარი განცხადებები, რასაც მართველი გუნდის წარმომადგენლები, მაგალითად ამდეულები აკეთებენ, რომ გველულებიან ექსპერტების რანგში და გამორიცხავენ ყველა შესაძლო სცენარს, საუბრობენ როგორც გეოლოგები, ჰიდროლოგები და ასე შემდეგ. და გამომდინარეობს, ნათელია უკვე თუ საით რა მიმართულებით მიყავს, რომ მათ არ სურთ ობიექტური ჭეშმარიტების დადიანა საქმეზე. რა საპარლამენტო საგამოძიებო კომისია? როდის უნდა მორჩეს ეს მარაზმი? ვინ გააკეთებინებს კომისიას? ვინ გამოგაძიებინებთ ამ პარლამენტში? როდის უნდა დაამთავროს ასეთი ტყუილები? თუ რუსები არიან და თან რუსების პარლამენტში საგამოძიებო კომისიის შექმნის და რამის გამოძიების იმედი გაქვთ? ხო ვიცი რომ არ გაქვთ, ყველას გიცნობთ. 2-3 დღიანი ნიუსისთვის ღირს ეს ტყუილი ამ ხელა ტრაგედიაზე. კიდევ ერთხელ ვაჩვენებთ ხალხს, რომ ესენი ცუდები არიან. Come on, ესენი არიან რუსები. ამათ უნდა ყველანაირი გამოძიება მერე, ესაა სიმართლე. პოსტსკრიპტუმ, გამოსაძიებელი ბევრია. რაიმე პრობლემა პარლამენტის წევრებს, რომ ქონდეთ ეს ინფორმაცია, საჯარო წყაროებიდან მიიღონ დეპუტატის შეკითხვის საფუძველზე თუ ასე შემდეგ, არანაირი პრობლემა ამასთან დაკავშირებით არ არის. რაც შეეხება საგამოძიებო კომისიას, ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს ჩვენი ოპოზიციის
momenti pe blubas zogadat. Hei, da, tu am rogorți, da, în nahan, ragat tema, somaze, ce izleba, picrobeno, ce odzliat, politicul capitalist, da, grueba, egrevi, aca neben, sagamunzi, comisii, șeknas, șemdeg, avici, da, vad, homi, am comisii, ideea, da, arzgamuac, preiam să tomaze, da, asta șemdeg, nu, ara seriozul iar, kider, tkwan, ra informația, știri debat, makta, ara, sau deputatul, șekit, hui, tkinema, tu scoane, iar, am informația, zmire. Mocred ახლა მოცემულობა ასეთია, საზოგადოებას აქვს კითხვები, ეს კითხვები გვაქვს ჟურნალისტებს, ასევე აქვთ ოპოზიციონერებს, თუმცა იმისთვის რომ ეს კითხვები არ დაისვას და ეს ბრალდებები არ გამოითქვას, რომელიც ჭარბად არის საზოგადოებაში, ქართული ოცნება კანონის გამკაცრებას გეგმავს და გეგმავს გაფილტროს ის ინფორმაცია, რომელიც მათ შორის მედიით გადაიცემა, პარალელურად გეგმა აქვს ოპოზიციას, რომ შეიქმნას საგამოძიებო კომისია, თუმცა რა წარმატება შეიძლება მოიტანოს ამ ფორმატმა, მაშინ როდესაც პარლამენტსაც ქვეყანასაც განკარგავს ქართული ოცნება, რომლის მისამართითაც მათ აქვთ ბრალდებები, მათ შორის პასუხისმგებლობის ნაწილში, ეს სადავოა. Მადლობა დეა, დეა მამისეიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Საგანგაშო პროგნოზებზე საუბრობენ სპეციალისტები, გეოლოგები, ჰიდროლოგები, გლაციოლოგები. ისინი არ გამორიცხავენ, რომ საქართველოს სხვა მაღალმთიან რეგიონებშიც შოვის მსგავსი სტიქია მოხდეს. მათი ინფორმაციით კავკასიონის მყინვარებზე მასობრივი დნობაა დაწყებული, რამაც შესაძლოა ფერდობებსა და აუზებში დიდი რაოდენობით წყლის შეგუბება გამოიწვიოს. Როგორ უნდა მუშაობდეს სტიქიური უბედურების დროს ადრეული შეტყობინების სისტემა? Როგორია მსოფლიო პრაქტიკა? Როგორ ხდება მონიტორინგი განსაკუთრებით იმ ქვეყანაში, სადაც დასახლებული პუნქტი სახიფათო ზონაშია და რას უნდა ველოდოთ ჩვენ? ნანი სისვაძე ჩაგორთება ამ თემით პირდაპირ ეთერში, გისმენთ ნანი. Კეთ ჩვენ დილიდან ვესაუბრებით ექსპერტებს, რომლებიც ამბობენ, რომ პირველადად რაც უნდა მოხდეს ასეთ შემთხვევებში არის ზონალურობა, ანუ უნდა დაიყოს კონკრეტული ტერიტორიების ზონალურობის მიხედვით თუ იქ თუ სად არის საფრთხე და შემდეგ უნდა მოხდეს სწორედ ადრეული სისტემების დაყენება ასეთ ტერიტორიებში, ანუ ჯერ უნდა განისაზღვროს საფრთხე. Თუმცა ის, რომ მაგალითად ჩოვის ტერიტორიაზე და რაჭირის მაღალმთიან რეგიონებში არის საფრთხე, ეს ძალიან კარგად იცის გარემოს ეროვნულმა სააგენტომ, ვინაიდან თავად ეს შოვით საფრთხის შემცველ ზონად აქვს მიჩნეული. თუმცა მიუხედავად ამისა, არაფერი გაუკეთებია იმისთვის ხელისუფლებას, რომ აქ კონკრეტული წინასწარი შეტყობინების სისტემები დაეყენებინა და რომ ყოფილიყო ეს სისტემები აქ დაყენებული, ამბობენ მეცნიერები, რომ დიდი ალბათობით მოასწრებდნენ ადამიანები ამ ადგილის დატოვებას, ვინაიდან თავად გარემოს ეროვნული სააგენტოს განცხადების მიხედვით 8 წუთის განმავლობაში ჩამოდიოდა მოწყვეტიდან ღვარცობი შოვის დასახლებულ ტერიტორიაზე და ამიტომაც ეს 8 წუთი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იქნებოდა ადამიანებისთვის, რომლებიც დიდი ალბათობით მოახერხებდნენ საკუთარი სიცოცხლის გადარჩენას. რაც შეეხება თავად ადრეული შეტყობინების სისტემის ინსტალაციას და მონტაჟს, რეალურად ეს არ არის IAP-ის სიამოვნება, ასე ვთქვათ, თუმცა ექსპერტები ამბობენ, რომ აუცილებელია ასეთი სისტემების გამართვა მოხდეს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე, ვინაიდან როგორც აღმოსავლეთში, ისე დასავლეთში არსებობს პოტენციური საფრთხეების სტიქიური უბედურებისა და განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც სწორედ ამ სტიქიური უბედურების ზონასთან ძალიან ახლოს არის ხოლმე როგორც წესი განლაგებული საცხოვრებელი სახლები და მთლიანად დასახლებები სოფლები იქნება ეს თუ ქალაქები, ამიტომაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, რომ ასეთი სისტემები სახიფათო ზონებში არსებობდეს. Რაც ყველაზე კარგი არის, უშუალოდ მიშვერილია რადარის სისტემა, რომელიც დეტექციას აკეთებს თუ ყინულის და კლდის მასები უფრო მეტი აჩქარებით კეთდება, მაგალითად ინტერფერომეტრია ეგეთი მეთოდი, უფრო მეტი აჩქარებით იწყებს მოძრაობას და ის უკვე რთავს განგაშ, ოღონდ ამოწმებს იქ სადმე დონე სხვა არ შეიცვალა და გააჩნია სად მოხდა ეს მოძრაობა და რამდენი წუთია იქამდე და შეიძლება რაღაცეებზე არ გააკეთოს რეაგირება, შეიძლება რაღაცეებზე გააკეთოს. Მაგრამ აქაც კი შეცდომისგან დაზღვეული არ ხარ. იმასთან შედარებით, როცა არაფერი არ გაქვს, ეს აქ დაშვებული შეცდომები ასჯერ უკეთესია. მაგრამ სანამ ამას დააყენებ და შეცდომების შემთხვევაში რამე არ მოხდეს, ზონები უნდა იყოს გათავისუფლებული. ყველაზე ცუდ შემთხვევაში გამოთვლილი ზონა. წინასწარმეტყველება, ასე რომ ვთქვათ, არავის არ შეუძლია სტიქიური პროცესის წინასწარმეტყველება. სენსორი გვაფრთხილებს სტიქიის დაწყების მომენტს. Და აქედან აითვლება დრო რეაგირებისთვის. 8 წუთი რო გქონდა, ჩემი აზრით ისიც სავსებით საკმარისი იყო იმისათვის, რომ ადამიანებს, აი კოტეჯებში, ვინც იყო დაბანაკებული, მათ 120 მეტრი გაერბინათ, ასე რომ ვთქვათ, იმ დრო. Ფუნქი ადამიანის, ასე რომ ვთქვათ, მაქსიმალური სიჩქარე სირბილის არის დაახლოებით 10-12 კილომეტრი საათში.
tu am șeut cuvași cuarță cu lina ca de zicicare, o da afloit samuzdati, o tot kilometrat zicicare, zicicare, da, masta, ci da, rovați, utiam, manzili, da, separat, medar, zmone bulivaroșe, să vă misi reagire, biz mecanism, da, e sau ecuație, ghigmis, da, arsebuli sensore, biz irovepși, adamianevit, au isuflat gaiulidnen, asormoț da, da, oras metrus, gaiulben. Ძალიან დიდი ბარიერების წინაშე დგანან მეცნიერები, როდესაც ამბობენ, რომ სახიფათო ზონაში აუცილებელი არის თუნდაც პირველადი შეტყობინების სისტემების გამართვა, ვინაიდან ეს ადგილები თავის მხრივ არ არის საფუძვლიანად შესწავლილი, მეორე მეორეს მხრივ არ არის გამოყოფილი კონკრეტული თანხები ამ სისტემების მონტაჟისთვის და მეტიც ამ სისტემებად რომ იმუშაოს, არ გვაქვს ჩვენ ევაკუაციის გეგმა თუ როგორ უნდა მოხდეს ხალხის უსაფრთხო ზონაში გადაყვანა, რაც შეხება efectivitatea, უკვე მსოფლიოში ძალიან დიდი ხანია საუბრობენ ადრეული შეტყობინების სისტემების ეფექტურობაზე და განსაკუთრებით სწავლობენ ასევე სტატისტიკასაც მეტეოროსოფლიო მეტეოროლოგიური სამსახური ისინი ამბობენ რომ განვითარებად ქვეყნებში სადაც ასეთი სისტემები არ არსებობს სტექიური უბედურებებისაგან გამოწეული მსხვერპლი დაახლოებით 80%-ს აჭარბებს ხოლო იქ სადაც ეს სისტემები არსებობს მსხვერპლი არის მინიმალური. Მადლობა ნანი ეს ნანის ისოძე იყო. Rusul FSB-ს ქართველი მომხმარებლების პერსონალურ მონაცემებზე წვდომა ექნება. Ირკვევა, რომ 1 სექტემბრიდან ოკუპანტი ქვეყნის უსაფრთხოების მთავარი სამსახური ტაქსის კომპანიებს ავალდებულებს მომხმარებელთა პერსონალური მონაცემები მათ გადასცეს. საქართველოში უკვე წლებია რუსული Yandex ტაქსი ოპერირებს, ამიტომ კანონი ვრცელდება იმ ქართველ მომხმარებლებზეც, რომლებიც რუსული კომპანიის მომსახურებით სარგებლობენ. Პერსონალური მონაცემები ამ დრომდეც რუსეთის ფედერაციაში, ფედერაციის ტერიტორიაზე ინახებოდა, თუმცა ახალი რეგულაციის თანახმად რუსულ FSB-ს მუდმივი წვდომა ექნება ათასობით ქართველის პირად მონაცემებსა და მათი გადაადგილების დეტალურ მარშრუტებზეც. Პრობლემა რაში მდგომარეობს, რომ Yandex-ი მონაცემებს ინახავს რუსეთში და ომის მერე, ასე ვთქვათ, როდესაც რუსეთ სანქციები დაედო და კიდევ უფრო მეტი საფრთხეები დაგვემატა, არავის არ დაუსვამს კითხვა, რომ ვთქვათ, Yandex-ისთვის რატო ინახავს რუსეთში მონაცემებს და ასე შემდეგ და კიდევ უფრო მეტი, რომ Yandex-ის Uber-ით ჩანაცვლების საკითხი არ საერთოდ არ დამდგარა. Მაგალითისთვის გეტყვით, თავდაც სამინისტროსთან ან კანცელარიასთან რო დადგეთ, ყოველ დილას თანამშრომლები ჩვეულებრივად იყენებენ Yandex, მოდიან სამსახურში, თვითონაც ვერ ხვდებიან, რომ მთელი მარშრუტები, მაგათი მათი პირადი მონაცემები და ასე შემდეგ იგზავნება პირდაპირ რუსეთში და ახალი კანონით რუსეთში FSB-ს სადღეღამისო წვდომა ექნება ამ, ასე ვთქვათ, ტაქსის მოძრაობაზე. Ანუ შესაბამისად ლაივ შეეცოდინებათ, ვინ, სად, რა, როდის მოვიდა, არ ვიცი, რაში დაჭირდებათ, მაგრამ ფაქტია, რომ ასე ვთქვათ, ოკუპანტ სახელმწიფოს ჩვენი მოქალაქეების მარშრუტებზე, პირად მონაცემებზე ულიმიტო წვდომა ექნება. Იმას წვდომა აქვს მობილურში განთავსებულ თითქმის ყველა ინფორმაციაზე. იქნება ეს ჩვენი ფოტოსურათები, ჩვენი მიმოწერა, ასევე გადაადგილების მარშრუტები, რომელიც უშუალოდ აპლიკაციაშია. საფრთხის ქვეშ აღმოჩნდება უამრავი ჩვენი მოქალაქე, პირველ რიგში საჯარო მოხელეები, რომლებიც წარმოადგენენ პირდაპირ დაინტერესების ობიექტებს რუსული დაზვერვის. Სწორედ ამიტომ ჯერ კიდევ რამდენიმე წლის წინ ლიეტუვამ მაგალითად აუკრძალა საჯარო მოხელეებს Yandex-ის გამოყენება, ხოლო უბრალო მოქალაქეებს მისცა მკაცრი რეკომენდაცია არ გამოეყენებინათ ამგვარი რუსული პროგრამები. რაში შეიძლება ეს გამოიყენოს რუსეთმა ან ნებისმიერმა სპეცსამსახურებმა? მაგალითად შანტაჟისთვის, იმიტომ რომ მობილურიდან შეიძლება აიღოს უამრავი ის ინფორმაცია, რომელიც გამოყენებული იქნება შანტაჟისთვის. მაგალითად მიდევნებისთვის, ფარული მიყურადებისთვის, რადგან მას ხელთა აქვს გადაადგილების მარშრუტები, მონახულების ობიექტები, ვისთან ერთად მოძრაობთ, თქვათ, დღის განმავლობაში და უამრავი პერსონალური ინფორმაცია, რომელიც შეიძლება საფრთხის შემცველი იყოს, დაიგეგმოს მაგალითად ტერორისტული აქტი ამა თუ იმ ადამიანის წინააღმდეგ, ან მისი მოტაცება, ან მისი დაშანტაჟება.
Batumi sakalako sasamartloshi antisaokupatsio aktsiaze dakavebulebis protsesebi grdzeldeba. Dres mosamartlem partia Droas aqaris organizatsiis khemzghanelis Genri Dolidzis sakmeze imjela. Kharema aktsiis monatsilis dakavebas amsakholi video mtkitsebulebebi tsaradgines. Daikitkhnen moqmeebi datsvis mkharis tkmit mtkitsebulebebshi arikveteba Dolidzis mier samartal darqvebis fakti upro metits amtkitsebulebebit dgindeba rom dakavebuls arts politsielebistvis miuqenebia sheuratqopa da arts daumorchileblobas khonia adgeli. Genri Dolidze ambobs rom samartal damtsvoleba protseze tsru moqmeebi miiqvanes romlebsats misi dakavebis protsesshi monatsileoba ar miuqiat. Ეს მოკალათები მიგებოდნენ, ნაწერდნენ პოლიციის მიმართ, არაერთხელ მოუწოდეს რომ დამშვიდებულიო მან და შეეცოდნენ მინება, ვიძან უარენ პოლიციებს ვაღანებდნენ სიტუაციის შეურაცხყოფას, ვგზავნებდნენ ჰოკინგის მონებს, ჰორებს, ხოვეთ რომ დამშვიდებულიო ეს ადამიანი, რამოდენიმე ადამიანი გამოურჩეოდა აგრესიის პოლიციის მიმართ, ხოვეთ რომ გაჩერებული იყო, დამშვიდებული იყო, რამოდენიმე წუთის შემდეგ შემოარყვა ჯებილის თვითონ შესვლას, მინებოდა ერთხებოდა, სიტუაციურად წახდა საენგა პოლიციელებს, კერძოდ გვეძახდა რომ ყავით ხომები, სამშობლოს მოღალატეები, რას შემდეგ, რის გამოც მეორე გადაწყვეტება ხდება დამეკავებული. ყავით სოფში თათი ინიციატივა და ყავით ხომების ვიზუალური დასფანერების შედეგები, თქვენ დაანაწყობეთ რომ ანტოლიგენის დაკავების შემდგომ ფიზიკური გადა Papilele Detaliebit pirdapir eterši kismet Gheorghe. Keti bolo ertik uira sopel kirbalshi onkanebs dekorativuli datvirtva aks tsqali sopelshi armoedneba da tsqals adgilobrivebi mezobeli soplebidan zidaven. Rogorc isini amboben sasmeli tsqali ertad-erti problema ar aris matvis da tavar problemas tsarmoadgens usaptkhoeba romelits ar aris gamqopkhastan datsuli. Rogorc kirbalnebebi amboben mimdebare perimetrze 24 saatian rejimshi datareshoben okupantebi romlebits mshvidobian mokhalakebs საქონელთან ერთად იტაცებენ, ასევე პერიოდულად ხდება ხოლმე არარსებული საზღვრის გადმოწევის ფაქტები. Ადგილობრივი მოსახლეობა დახმარებას თხოვს ხელისუფლებას, თუმცა როგორც თავად ამბობენ, დამხმარე ამ დრომდე არავინ არ ჩანს. Მათი თქმით, ხელისუფლების წარმომადგენლები გამყოფ ხაზთან ჩადიან მხოლოდ წინა საარჩევნო პერიოდში და ადგილობრივ მოსახლეობას აძლევენ სრულ დაპირებებს, მოგვიანებით ეს დაპირებები არ სრულდება ხოლმე. Დღეს ადგილობრივი მოსახლეობა სოფელში ითხოვდა ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლების ჩასვლას, რათა მათთვის მოეყოლათ ის პრობლემები, რაც სოფლის მოსახლეობას აწუხებს, თუმცა დღეს კირბალში ხელისუფლების არც ერთი წარმომადგენელი არ გამოჩენილა. Იქ მხოლოდ იმყოფებოდნენ ოპოზიციის წარმომადგენლები, რომლებიც ამბობენ, რომ კირბალელების პრობლემას საკრებულოს ხდომაზე გააჟღერებენ. Ძალიან ცუდ პირობებში ვცხოვრობ. Შეიძლება ბევრი ვერ ამბობს ამას, მაგრამ მე მართლა ვიტყვი, იმიტომ რომ სახლში მყავს ინსულტიანი ქმარი. Არავინ წყლის მომტანი არ მაქვს.
ai mozidul sclips, mezoblops, titove drobita. Da, mem, roit, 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 Sacoli scali ce n-ar aguac, da, s-a smelit scali iar aguac. Dragava că tot ar vizi, mi-i smiba tot. Ce ani patroni iar avin ar avin. Armodi, în heli suplabis armoma. Ne ravi ce mi-ar avin armina hie. Conele verga dava, Adamiane vera dis. Droha ca excevat haze. Acum nili ca har. Ra, ra ti male bien, cam unde, scali iar aguac, sunt pe. Scali hona iho. Ra su ce ce na. O si hartu carturi, naționali hartu voți nebava. Scali unda, sopelța. Ha, e sau un patronat sopelia. Cam o unde nehra, din dai chida la din sopelia. Lucruri scor, să ai de ne zi de bitam scasă. Da, da, în ce zi dăm zerti de la șuru. Zogi gori de la visat mancane bihan, romidian gorsi, mo actichi de la șuru, ara, li scali, factura, terti cu la sopelți scali ara. Ava zelda, scrima și am oși de bit. S-a conectat, ava dai car de bav, vera o pauză, verbi divat. Ava da, scali ara, azi e ca cele bari. Scali ara, scali dau zi. Mizezi rabs. Da, matori unda datgan mokpedon tavroba mai mizezi am degar. Ubaton tavar. E șeide ba. Mi martet vin mes tkhovet dakhmareba. Modian magram am romodian aketeben. Vis modis. Ara aketeben ara. Gausadlis sitxhebis miuxedavat samtsukharot dghemde sofel kirbalis mosakhleoba sasmeli tsqali ar miezodeba. Ert kvirazze meti khania rats sofelshi sasmeli tsqali ar arsebos praktikulat ais onkanebi ubralot aris u funkciota taketili და სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ვიძახი გორის მერი დაბძანდება უცხოეთში ვოიაჟებით არის დაკავებული და აღნიშნული სოფლის მოსახლეობა არ აინტერესებს და დღემდე არავინ არ მოსულა გორის მუნიციპალიტეტის მერიისგან მიუხედავად არაერთის მიმართვისა მიუხედავად არაერთის მოთხოვნისა დღემდე მუნიციპალიტეტიდან არავინ ამოსულა და არავის არ უკითხია არავის არ შეუსავლია და არამც თუ ყოველდღიურად 40 გრადუსამდე სიცხეებია და მოსახლეობას უწევს კილომეტრებიდან სასმელი წყლის მოტანა აღნიშნული სოფელი არის საოკუპაციო ზოლთან ახლოს მდებარე და მნიშვნელოვანია რომ ეს ელემენტარული მყოფადი პირობა მაინც შეუქმნათ მოსახლეობას. Kirbali არ არის ერთადერთი სოფელი, სადაც ანალოგიური პრობლემები აწუხებს ადგილობრივ მოსახლეობას. უსაფრთხოება არ არის დაცული გამყოფ ხაზთან მდებარე თითქმის ყველა სოფელში, სადაც მოსახლეობა ჩივის ძირითადად გადაადგილების პრობლემაზე, ვინაიდან ისინი ვერ გადაადგილდებიან საკუთარ ბაღებსა და ვენახებში, ვინაიდან იქ ხშირად პატრულებენ ოკუპანტები, რომლებიც მშვიდობიან მოქალაქეებს უმიზეზოდ აკავებენ და ოკუპირებულ ტერიტორიაზე გადაჰყავთ. Რაც შეეხება კირბალში არსებულ პრობლემას, როგორც მოისმინეთ, წყლის პრობლემა აქვთ ახლა უკვე ერთი კვირა ადგილობრივ მოსახლეობას. Ჩვენ დავუკავშირით გორის მუნიციპალიტეტის მერიას. Ადგილობრივ ხელისუფლებაში ადასტურებენ, რომ მსგავსი პრობლემა მართლაც არის, თუმცა როგორც ამბობენ, მიმდინარეობს შესაბამისი სამუშაოები და ეს პრობლემა უახლოეს მომავალში გადაიჭრება, თუმცა როდის კონკრეტულ თარიღს მერიაში ვერ ასახელებენ. მადლობა გიორგი, ეს გიორგი ახალკაცი იყო. Რა ხდება საქართველოში, როგორ ასრულებს ქვეყანა ვალდებულებებს? დასავლეთ უკვე აქტიურ რეჟიმში აკვირდება ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე პროცესებს. ევროკომისიამ ანგარიშის მომზადება დაიწყო. დოკუმენტი მზად ოქტომბერში იქნება. რადიო თავისუფლების ბრიუსელის ბიურო ჟურნალისტის რიკარდ ჯოზრიაკის ინფორმაციით, უკრაინასთან და მოლდოვასთან დაკავშირებით მოლაპარაკებები ევროკავშირში გაწევრიანებაზე დაიწყება. რაც შეეხება საქართველოს, მისი ვარაუდით პოზიტიური გადაწყვეტილებების მიუხედავად საქართველოს სავარაუდო დამატებით რეკომენდაციებსაც მიიღებს, რადგან 27 ევროპულ ლიდერს შორის აზრთა სხვადასხვაობა. პრობლემად რჩება დეოლიგარქიზაცია, სასამართლო და საარჩევნო რეფორმა. Ერთ-ერთი ყველაზე პრობლემური საკითხი ჩვენ ვახეთ, რომ აი 12 რეკომენდაციის ნაწილში იყო სწორედ ადამიანის უფლებების საკითხი, მედიის თავისუფლება, დეოლიგარქიზაციის საკითხი და ასე შემდეგ. Რაც შეეხება ამ ეტაპზე საქართველოსთვის სტატუსის მოინჭება არ მოინჭების საკითხს, უნდა ითქვას, რომ ძალიან ბევრი მითითება გაკეთდა აი ამ 12 პუნქტის შესრულებაზე.
Da, și să vă misad Eurocaușii să acus molodini, misa rom să cartulos care este ucleba, a dat gaus să alian mișnulovan na bijeps tormeti punctis, da irobis șestrulebis mimartulebit. Euri damazine bine na bije gada idga cartulos ne bise credan, ne bise meri pozitivul de răspundeba, ikneba dicilat să cartulos nu să chleobis tam să chureba, romel sat acus urcai neba da suruili misa rom să cartulog aftes da sauluri samparos. Rigi მიმართულებით ვერ ხედავთ პროგრესს, ან ძალიან მცირე პროგრესს ხედავთ. Ამის მაგალითი არის როგორც დეოლიგარქიზაცია, ისე სასამართლო რეფორმები და სამწუხაროდ მართლმსაჯულების რეფორმა არის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა ევროინტეგრაციის გზაზე. Ნაცვლად იმისა, რომ მიიღებოდეს ყველა საჭირო ზომა, ყველა წუთი და წამი იხარჯებოდეს ამ რეკომენდაციების შესრულებაზე, ამის ნაცვლად ხელისუფლებისგან ხედავთ პირიქით, ხშირ შემთხვევაში უფრო მეტად დამაზიანებელ ნაბიჯებს, დამაზიანებელ გადაწყვეტილებებს და რიტორიკას. თუმცა ამის მიუხედავად საზოგადოებაში მთლიანად ძლიერი არის ევროინტეგრაციის კურსის მხარდაჭერა, რომ სწორედ ამის ხარჯზე ჩვენ გვაქვს იმედი, რომ ქვეყანა მიიღებს კანდიდატის სტატუსს. Eutau dirma egrat odabil rusul canoze, inițiative bine gatiura ceapas, adamenii suprabebis opisma samahlebrivi dascuna saha hodamțulis, mimartobis sapudzolze muamzada, documenti accentic eteba gaertianebis gamuhatuis, piradic horabis halșeu heblobis, sađaru sakmepsi, munac eleopis suprabebsada, discriminații sagantavi suprabaze. Dascuna și mimohilulia șertebuliș, datebis de australis canum debloba, hazgas mitzeria romisini, fundamentul radganshoebulișem tchoebia, schoamiznebi de maștabebi, და არ წარმოადგენენ რელევანტურ შედარებით მაგალითებს ქართულ კონტექსტში. Შეიძლებოდა თუ არა 2008 წლის ომის თავიდან აცილება. Საქართველოს მესამე პრეზიდენტი სოციალურ ქსელში 15 წლის წინანდელ მოვლენებზე განცხადებას ავრცელებს მიხეილ სააკაშვილი, ოცნების რუსულ პროპაგანდას დეტალურად პასუხობს. Ჩემი პასუხი ივანიშვილის მოლაპარაკე თავებს. Შეიძლებოდა თუ არა 2008 წლის ომის თავიდან აცილება. Დიახ, შეიძლებოდა. Რა უნდა გაგუკეთებინა ამისთვის? Პირველი, აჭარაში ასლანი დაგვეტოვებინა და ხელი აგვეღო ბათუმის განვითარებაზე. Მეორე, ძალოვანი სტრუქტურების ხელმძღვანელად მათი აგენტები უნდა დაგვენიშნა, როგორც ამას პირდაპირ მთხოვდა პუტინი. Მესამე, არ უნდა შეებრძოლებოდით კორუფციას, რადგან ძირითადად მათ ეყნობოდა რუსული გავლენა საქართველოში. მეოთხე, არ უნდა გაგვეტარებინა არც ერთი რეფორმა, ვინაიდან რეფორმებს რუსეთი განხილავს საშიშ პრეცედენტად. Მეხუთე, არ უნდა გვევლო კავშირისა და ნატოსკენ. Მეექვსე, არ უნდა გვეთქვა უარი ენერგეტიკაში რუსულ საქმეებზე და შესაბამისად სიბნელეში დაგვეტოვებინა საქართველო. Მეშვიდე, არ უნდა შეგვექმნა ქართული არმია და სამხედრო წარმოება. Ერთი სიტყვით, დარჩენილიყავით ჩამორჩენილ, გაუბედურებულ, კრიმინალურ, კორუმპირებულ ქვეყნად, რომლის ბედის მსოფლიოში არავის დაინტერესებდა და რომელსაც რუსეთი ნებისმიერ დროს დამართებდა ყველაფერს, რასაც მოისურვებდა. Ძლიერი აფეთქება მოსკოვში დანგრეულია ოპტიკურ მექანიკური ქარხანა, ნანგრევების ქვეშ ხალხს ეძებენ, დაშავებულია 22 ადამიანი, დაზიანებულია მიმდებარე შენობებიც. Ამ დრომდე ქარხნის საწყობებიდან კვამლი ამოდის. მოსკოვის ოლქში სერგე პოსაჩი მდებარე ზაგოროსკის ოპტიკურ მექანიკურ სამხედროში აფეთქება მიმდინარეობს და მიმდინარეობს ასევე ხალხის ევაკუაცია. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. Მთავარი პირდაპირ ეთერში 6 საათზე დაბრუნდება. Დროებით.